გამარჯობა ბავშვებო, მე ვარ დადო და თქვენ ხართ ჩემს არსე DNTV. დღეს ჩვენ გვეყოლება ძალიან საინტერესო და ძალიან ორიგინალური სტუმარი. მოდით ნახოთ. Go. გამარჯობათ, მე ვარ სესილი ემსთან. და დღეს მე და DNTV ვიღებთ გოგოების ტიპებს. და პირველი ტიპი არის ასეთი, რომ გოგონა რომელსაც ქუჩაში დაგდებული ყველა ნაგვის ეშინია. ამას კი ჩემი მეგობარი სესილი გაჩვენებს. მოგეწონათ ეს ორი ტიპი და შემდეგ ტიპს გაჩვენებთ ჩემი მეგობარი სესილი. მუდმივად გაბრაზებული. მიდი. გოგო ხვალაზე. აუ, ჩაბი. გამანებებთ. ვა. კაი, კარგი. კაი, კუკი. იმედი მაქვს მოგეწონათ ეს ტიპები და ბოლო ტიპს გიჩვენებ ჩემი მეგობარი სესილი და ეს ტიპი იქნება სვეცკი. Oh, Christian!
ეს იყოს ჩვენი გოგონების ტიპები. იმედი მაქვს მოგეწონათ და დაალაიკეთ ჩემს არხს და ჩემს ვიდეოებს. ასევე რა თქმა უნდა, სესილის ვიდეოებსაც დაალაიკეთ და გამოიწერთ მის არხს და ჩემ არხსაც გამოიწერთ, რა თქმა უნდა. მიყვარხართ.